ვიდეოში გეტყვით ენერგოეფექტურობა რატომ არის მნიშვნელოვანი. ენერგოეფექტურობა ნიშნავს ენერგიის რაციონალურად გამოყენებას, ანუ მაქსიმალური შედეგის მიღებას ისევ, ოღონდ ნაკლები ენერგიის მოხმარებით. შესაბამისად, ნაკლები დანახარჯით. ენერგოეფექტურად შეიძლება მოიხმარო განათება, სახლში რამე რასაც შეიძლება გაუფრთხილდეთ, ტექნიკა პირობითაც. თუ კარგად ენერგოეფექტური ბრძანდებით, შესაძლებელია საშუალოდ 30-40%-ით შეამციროთ გადასახადები. მაგალითად, ჩვეულებრივი ნათურის მაგივრად LED ნათურა ბევრად ნაკლებ ელექტროენერგიას მოიხმარს. განათების კუთხით კიდე რავი, უკეთესია. ერთი პლუსია ნაკლები გადასახადი, მეორე პლუსია ბუნებაზე ზრუნვა, გარემოზე. ნაკლები ენერგიის მოხმარება ნიშნავს ნაკლებ გამონაბოლქს, ნაკლებ სითბოს. ეს კი პირდაპირ წვლილი შეტანაა კლიმატის ცვლილებებთან ბრძოლაში, რასაც თითოეული ჩვენგან თუ გავითვალისწინებთ, უკეთესი მომავალი იარსებებს პერსპექტივაში. ამ თანამედროვე ცხოვრებაში ენერგოეფექტური სივრცეები უძრავი ქონების ღირებულებას ცდიან. ამიტომ ენერგოეფექტური ტექნიკით, თბოიზოლაციით და გააზრებული ენერგიის მოხმარებით შეგვიძლია შევცვალოთ მასიური სურათი.